ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ხელნაწერების ელექტრონული ბაზის პრეზენტაცია გაიმართა. ორენოვალი ელექტრონული ბაზა შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის პროექტის ძველი ქართული სამწიგნობრო კერების ფარგლებში დამზადდა. პროექტის მიზანია გამარტივდეს ინფორმაციის მოძიება ხელნაწერების შესახებ. პროექტის მიხედვით გათვალისწინებული იყო, შეგროვილიყო ინფორმაცია საქართველოში და უცხოეთში დაცული ყველა ქართული ხელნაწერის შესახებ, რომელიც შეიცავდა ინფორმაციას გადაწერის ადგილებისა და დაცულობის ადგილების შესახებ. ამ ხელნაწერების შესახებ იქნა მოძიებული ინფორმაცია, შევიდა ელექტრონულ ბაზაში და დაინტერესებულ პირს, ეს იქნება მოყვარული თუ კონკრეტულად მეცნიერი, ყველას აქვს საშუალება რომ მოძებნოს.